შეისვენე და მოიგე ამ სახელწოდებით პროდუქტების მწარმოებელი კომპანია გოგლი მოგლი ახალ ინტელექტუალურ კონკურსს აცხადებს. წამახალისებელ კონკურსში მონაწილეობა სკოლის ნებისმიერ იმ მოსწავლეს შეუძლია, რომელსაც გოგლი მოგლის სასადილოს ბარათი აქვს. სამეტაპიანი კონკურსის 15 გამარჯვებულს ძვირადღირებული პრიზები დაურიგდებათ, მათ შორის იქნება კომპიუტერული ტექნიკა. შეისვენე და მოიგეს პრეზენტაცია დღეს 53 საჯარო სკოლაში მოეწყო. კონკურსის გამარჯვებულები კი აპრილის ბოლოს გამოვლინდებიან. გადაწყვიტა ამ კომპანიამ ის მომხმარებელი, რომელიც ჩართული არის ქსელში და აქვს ბარათი გოგლი-მოგლისა და Liberty ბანკის, ჩართონ სხვადასხვა ტიპის გათამაშებაში, წაახალისონ სხვადასხვა პრიზებით. ეს სასიამოვნო პროცესია და გარდა ამისა, ეს კონკურსი გულისხმობს ასევე ინტელექტუალურ შეჯიბრსაც. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო და საკმაოდ შთამბეჭდავი გამოვა საბოლოო ჯამში. შეისვენე და მოიგე, ეს არის კომპანია გოგლი მოგლის ახალი გათამაშება მოსწავლეების წახალისების მიზნით. დავიწყეთ პროექტი 53 სკოლაში, რომელიც გაგრძელდება სამ ეტაპად. მიზანი ეს არის მოსწავლეების წახალისება სხვადასხვა კუთხით. არის ძალიან ძვირადღირებული და კარგი პრიზები მესამე ეტაპის დასასრულს, რომელიც გადაეცემათ გამარჯვებულებს.